რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. გესალმები ძირფასო მეგობრებო, ესაა გადაცემა ლიტერატურული წახნაგები, მე ვარ ლევან ბერძენიშვილი და დღეს ჩვენ ავამოქმედებთ რუბრიკას, რომელსაც ჰქვია პრემია. ამ რუბრიკით ჩვენ საუბრობთ სოფლიოს ლიტერატურულ პრემიებზე, ვისაუბრეთ ნობელზე, ვისაუბრეთ გონკურზე, ორი სიტყვა ვთქვით მანის პრემია ბუკერზე. და ახლა უნდა ვილაპარაკოთ ამერიკული ლიტერატურის ყველაზე პრესტიჟულ პრემიაზე, რომელსაც ჰქვია პულიცერის პრემია. პულიცერის პრემია ეს არის პრემიათა მთელი ჯაჭვი, რომელიც გაიცემა 25 ნომინაციაში. ეს არის როგორც ჟურნალისტიკაში, ისე დრამატურგიაში, მუსიკაში, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ გაიცემა ლიტერატურის დარგში. ლიტერატურის დარგში გაიცემა 6 პრემია. უპირველეს ყოვლისა ეს არის მხატვრული ნაწარმოებისთვის, რომელიც გაიცემა ამერიკელ ავტორზე. და საერთოდ ნაშრომი უნდა იყოს ამერიკის შესახებ. არის ასევე ავტობიოგრაფია ან ბიოგრაფია, არის არამხატვრული ლიტერატურა, არის როგორც გითხარით დრამატურგია, არის პოეზია და ისტორიული რომანი. მაგრამ ძირითადი და ყველაზე მნიშვნელოვანი აქ არის მხატვრული წიგნისთვის გაცემული პულიცერის პრემია. მიუხედავად იმისა, რომ ჟურნალისტიკაში პულიცერის პრემია ასევე ძალიან მაღალი პრესტიჟის მქონეა და იქ უამრავი გაიცემა და ჟურნალისტები, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზულად ელოდებიან ამ პრემიას, ლიტერატურის დარგში ამერიკას უფრო მაღალი პრემია რახან არ აქვს, ამიტომ ეს ყველაზე პრესტიჟული ამერიკული პრემია. შემიძლია ვთქვა, რომ იმდენად რთული მოსაპოვებელი არის ეს პრემია, რომ ფოლკნერმა მაგალითად ჯერ ნობელის პრემია მიიღო ევროპაში აღიარება და მსოფლიოში აღიარება, რომ მერე მიიღო პულიცერის პრემია, მართალია მერე ორჯერ მიიღო, თუმცა მეორე სიხარული მას არ უნახავს, ვინაიდან ეს მისი სიკვდილის შემდეგ მოხდა. პულიცერის პრემია დაკავშირებულია ჯოზეფ პულიცერის სახელთან. ჯოზეფ პულიცერი ეს არის ადამიანი, რომელიც დაიბადა უნგრეთში, ებრაული წარმომავლობისა იყო, დაიბადა საკმაოდ შეძლებულ ოჯახში, პატარა ქალაქში, მერე გადავიდნენ ბუდაპეშტში. უნდოდა ავსტრია-უნგრეთის არმიაში შეცვლა, ვერ შევიდა ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, მაგრამ მოახერხა და მე-19 საუკუნის, ასე ვთქვათ, შუაგულში დაბადებულმა კაცმა მოახერხა ამერიკის შეერთებული შტატების არმიაში შეცვლა და ჩავიდა, მაგრამ იქ არ მოეწონა პირობები და დეზერტირი გახდა, თუმცა მაინც გამოიჭირეს და აომეს ცოტახანი სამოქალაქო ომში. ეს იყო კაცი, რომელსაც ეკუთვნის დღევანდელი პრესის შექმნის იდეა. ის ძირითადად ხანდახან მას მოიხსენებენ ყვითელი პრესის მამად, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ პრესა ყვითლად, წითლად და მწვანედ არც უნდა იყოფოდეს. მან უბრალოდ საინტერესო პრესის შემოქმედება დაიწყო. დაიწყო ისე, რომ ჯერ პროვინციაში იყიდა პატარა გაზეთი, მერე იყიდა ნიუ-იორკის ერთ-ერთი მთავარი გაზეთი, რომლის ტირაჟი იმ მომენტისთვის, როცა მან შეიძინა, იყო 15,000 და მან გაზარდა მილიონამდე. საბოლოო ჯამში მან დატოვა 20 მილიონი დოლარის ქონება, რომელიც დღევანდელი ანგარიში დაახლოებით 3 მილიარდია, ასე რომ პულიცერი დღევანდელი წარმოდგენით მილიარდერიც იყო. 1903 წელს დაწერა ანდერძი. მართალია ეს ანდერძი ძალიან გვიან ამოქმედა, თვითონ პულიცერი 1911 წელს გარდაიცვალა, მაგრამ 1903 წლის ანდერძის მიხედვით აი იმ დარგებში, რომელიც ჩვენ ჩამორთვალ და ძალიან ცოტა მერე შემდგომში დაემატა, გადაწყდა, რომ სპეციალური ფონდიდან გაიცეს პულიცერის სახელობის პრემია. ეს და ამისთვის დატოვებული იქნა სულ ცოტა 2 თუ 3 მილიონი დოლარი, რომელიც თანამედროვე თანხებზე გადაყვანის შემთხვევაში საკმაოდ სულ დიდი და დიდი თანხა. ეს პრემია, რომელიც უნდა გაცემულიყო
მისი სიკვდილის შემდეგ საბოლოო ჯამში გაიცა პირველად 2017 წელს. იმის შემდეგ უნდა გაიცეს ყოველწლიურად, თუმცა იყო რამდენიმე წელი, როდესაც ლიტერატურის დარგში ხატრულ წიგნში პრემია არ გაცემულა, ვინაიდან ჟიურიმ აღმოაჩინა, რომ წელს არაფერი ასეთი არ დაიწერა. უნდა ვთქვათ, რომ აქ არის სამი კომპონენტი პრემიის გაცემის დროს, ესაა პულიცერის კომისია, მეორეს მხრივ ეს არის ჟიური და მესამე ეს არის ნიუ-იორკის ყველაზე მნიშვნელოვანი კოლუმბიის უნივერსიტეტის მზრუნველთა საბჭო. იქმნება კომისია 19 კაცისგან, რომელშიც შედის 5 გამომცემელი, 6 რედაქტორი, 6 მეცნიერი, მათ შორის ცნობილი უნივერსიტეტის და პრეზიდენტი და ასევე ფილოლოგიის და ჟურნალისტიკის კათედრის გამგე და ერთი კაცი წარმომადგენელი თვითონ პულიცერის კომისიისა. ასე რომ 19 კაციანი ვებერთელა კომისია მუშაობს და არასოდეს არ ყოფილა შემთხვევა, რომ მათ პოპულისტური გადაწყვეტილება მიეღოთ. თუმცა სულ არის კამათი და ბევრჯერ ყოფილა კამათი იმაზე, თუ ვის მისცეს პრემია, ან კიდევ ვის არ მისცეს პრემია, მაგრამ ეს ახლა ჩვეულებრივი ამბავია პრემიების ისტორიაში. მთავარი არის, რომ არასოდეს ისინი ფეხის ხმას არ ახყოლიან და ძალიან ხშირად მიუნიჭებიათ ისეთი პიესისთვის, მაგალითად, რომელიც ვერ დადგეს, ან ისეთი ლიტერატურული ნაწარმოებისთვის, რომელიც ბესტსელერი არ იყო და შეიძლება მაღალი ტირაჟით არ გამოირჩეოდა, მაგრამ მათი აზრით მაღალი ლიტერატურული ხარისხით გამოირჩეოდა. პრემიის ლაურეატებს შორის ძალიან ბევრი სერიოზული სახელია. 5 მარტო ნობელის პრემიის ლაურეატია, ესა პერლ ბაკი, მისი შესანიშნავი რომანისთვის „მიწა“, რომელიც მოიხსენებათ, არის ასე ვთქვათ ამერიკელი მწერლის ბრწყინვალე ნაშრომი ჩინურ ლანდშაფტზე და საერთოდ ჩინურ თემატიკაზე. ასეთი მწერალი არის ჯონ სტეინბეკი, რომლის მრისხანების მტევნები გახდა პულიცერის პრემიის ლაურეატი და შემდგომში მოიხსენებათ სტეინბეკი მოგვიანებით გახდა ნობელის პრემიის ლაურეატი. ნობელის პრემიის ლაურეატებიდან პულიცერის პრემიის მფლობელები არიან ასევე ფოლკნერი, რომელსაც ორგზის აიღო პულიცერის პრემია, ჰემინგუეი, რომელიც მოხუცმა და ზღვამას მოუტანა როგორც პულიცერის პრემია, ისე ნობელის პრემია, ვინაიდან ძალიან სერიოზულად გამოირჩა იმ დროინდელ ლიტერატურაში. სხვათა შორის ფოლკნერმა თავის „იგავში“ და ჰემინგუეიმ თავის ასე ვთქვათ „მოხუცსა და ზღვაში“ მიყოლებით აიღეს ეს პრემიები. შუაში ერთი წელი იყო, მაგრამ ის ერთი წელი ჩავარდა, იმიტომ რომ იმ წლის განმავლობაში პრემია არავისთვის არ მიუწიათ. ნობელის პრემიის ლაურეატებისგან კიდევ სოლ ბელოუ იყო ესეთი, რომელმაც მიიღო, მანამდე მიიღო პულიცერის პრემია. ასე რომ აქ ძალიან სახელოვანი ხალხია. ამათ გარდა, ვინც მე ჩამოთვალე, რა თქმა უნდა, აქ იყო სხვა ავტორებიც, ძალიან სერიოზული ავტორები, მათ შორის თანამედროვეობის უდიდესი ავტორები, როგორიც არის ფილიპ როთი, როგორიც არის მაკარტი, კორმაკ მაკარტი, და ვთქვათ, ასევე კიდევ ერთი ნობელის პრემიის ლაურეატი ტონი მორისონი, სწორედ იმ ნაწარმოებისთვის, საყვარლისთვის, რომელიც ასე პოპულარული გახდა მთელ მსოფლიოში. ასე რომ გარდა ამისა, ძალიან ცნობილი ავტორები, ვთქვათ, რობერტ პენ უორენი, მთელი სამეფო ამალა ამ წიგნისთვის, ჰარპერ ლი თავისი შესანიშნავი წიგნისთვის, რომელსაც ჰქვია „ნუ მოკლავ ჯაფარას“, აქ არიან ასევე ისეთი მწერლები, როგორიც არის ვთქვათ სინკლერ ლუისი, რომელმაც უარი განაცხადა სხვათა შორის პრემიის მიღებაზე. აქ არის ასევე ვთქვათ ისეთი შესანიშნავი ავტორი, როგორიც არის ჯონ აბდაიკი, რომელმაც სხვათა შორის ფოლკნერის არიყოს ორგზის მიიღო ეს პრემია, ერთი ნაწარმოებისთვის, ორივე ბაჭიას სერიიდან. ეს არის უპირველეს ყოვლისა ბაჭია გამდიდრდა და შემდეგ ეს არის ბაჭია დამშვიდდა, ან ბაჭია დაწყნარდა ამ წიგნებისთვის. ძალიან სერიოზული რამ გახლავთ ეს პრემია. ფინანსურად ძალიან მნიშვნელოვანი არ არის, 10,000 დოლარია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია პრესტიჟულობის თვალსაზრისით.
როგორც გითხარით, აი მაგალითად ფოლკნერს ნამდვილად დაჭირდა, იგი ბევრად უფრო პოპულარული იყო ევროპაში, ვიდრე ამერიკაში და როცა ნობელის პრემია მიანიჭეს, მხოლოდ მაშინ თქვეს ამერიკელებმა, რომ ვიღაც დიდი მწერალი ყოლია და მიეცეს ორჯერ მისცეს ეს პულიცერის პრემია რომანებისთვის „იგავი“ და რომანისთვის „გამტაცებლები“, გამტაცებლებს მიენიჭა სიკვდილის შემდეგ. ძალიან საინტერესო არის ფოლკნერის შემთხვევა, იმიტომ რომ ფოლკნერის დიდი რომანები, აი გრანდიოზული ამერიკული ლიტერატურის სიამაყე და სიმაღლე თანამედროვე ლიტერატურის, ასე ვთქვათ, უდიდესი ნაწარმოებები, რომელთაგან ზოგიერთი, ვთქვათ, აბესალომი ან ხმაური და მისხანება მიჩნეულია საერთოდ ამერიკული ლიტერატურის მწვერვალებად, ხოლო აბესალომი ნიუ-იორკერმა სამხრეთის თემაზე დაწერილ ყველაზე უკეთეს წიგნად მიიჩნია, 100 წიგნიდან, 100 წიგნი გამოარჩიეს იქ ფოლკნერის რამდენიმე წიგნია, რა თქმა უნდა. მიუხედავად ამ დიდი სიმაღლისა, რაც აიღო ფოლკნერმა თავისი დიდი რომანებით, თავისი, ასე ვთქვათ, პოსტმოდერნისტული და მაღალი მოდერნიზმის დროინდელი რომანებით, მიუხედავად ამისა, იგი შეუმჩნეველი დარჩა ამ კომისია, არც ყოფილა წარდგენილი, საერთოდ მას ვერ ხედავდნენ. ასევე კომისიას არასოდეს არ დაუნახავს მაგალითად ტომას ვულფი, არ დაუნახავს ძალიან ბევრი მწერალი, ვთქვათ სკოტ ფიცჯერალდი და სხვები, არასოდეს არ ყოფილან ნომინირებული და არასოდეს არ მიუღიათ პულიცერის პრემია. ასე რომ, როგორც ყველა პრემიას, ამასაც თავისი უარყოფითი ბალანსი აქვს, მაგრამ სამაგიეროდ ეს არის პრემია, რომელმაც დაინახა ბევრი ისეთი ავტორი, რომელიც ვთქვათ ძალიან ადრე დაინახეს, ფილიპ როთი, რომელიც გაირკვა, რომ თანამედროვეების უდიდეს მწერალია. შესანიშნავად აღინიშნა შემოქმედება, ვთქვათ, ისეთი მწერლისა, როგორიც არის მაგარდი. ესა მის ერთ რომანზე ჩვენ სპეციალურად უნდა შევჩერდეთ, ეს გახლავთ რომანი „გზა“, რომელშიც მან 2007 წელს მიიღო პულიცერის პრემია. ეს არის პოსტაპოკალიპტური ტიპის რომანი. საერთოდ მსოფლიო ლიტერატურაში ბოლო ხანებში ძალიან გახშირდა ეს თემა, ძალიან გაძლიერდა. პოსტაპოკალიპტიკა, ეს გახლავთ ისეთი ვითარება, როდესაც რაღაცა დიდი კატასტროფა მომხდარი, როგორც წესი არ ამბობენ რა კატასტროფა, ესაა ბირთული ომი, თუ ეს არის რაღაცა ბუნებრივი კატაკლიზმები, არ ვიცით, მაგრამ ამის შემდეგ დაუბლებულ კაცობრიობას, რომელსაც შეიძლება მოსახლეობა აკლია, შეიძლება პრობლემები აქვს სხვადასხვა, ამას გვაჩვენებენ ხოლმე მწერლები. აი მაგალითად მაკარტიმ გვაჩვენა, თუ როგორ გადაურჩა რაღაცა საშინელ კატაკლიზმებს მამაშვილი, ჩვენ არ ვიცით კერძოდ რას, მაგრამ გადაურჩა მამაშვილი და ისინი არიან გზაზე და ისინი მათ გაუმართლათ, რომ გადარჩნენ, თუ პირიქით არ გაუმართლათ, რომ გადარჩნენ, ამაზე ეს რომანი. მოგესწრებათ, ეს მწერალი ძალიან პოპულარული გახდა იმ თვალსაზრისითაც, რომ მისი რომანების მიხედვით ძალიან ბევრი ფილმია გადაღებული. ახლა ამერიკული კინოინდუსტრია ჩასაფრებულია, რა თქმა უნდა, სერიოზულ რომანებს ხელიდან არ უშვებს. ჩვენს მიერ დასახელებული მწერლების თითქმის ყველა ნაწარმოები, რომელიც პულიცერის პრემიის ლაურეატი გახდა, შემდეგ იქცა კინოთ და ზოგიერთ შემთხვევაში იქცა ძალიან სერიოზულ კინოდაც. მაგალითად, იმავე მაკარტის რომანი „მოხუცების ადგილი“ აქ არ არის, მისგან მივიღეთ ფილმი, რომელმაც აიღო 4 ოსკარი უამრავი ნომინაციიდან, მათ შორის საუკეთესო ფილმისთვის. ახლა ეს გასაგებია, რომ შემთხვევითი ამბავი არ არის, მას უდევს საფუძვლად ძალიან სერიოზული ლიტერატურული მასალა. მშვენიერი ფილმია, ოსკაროსანი ფილმია, მაგრამ ძალიან სერიოზულად აგებს ლიტერატურულ მასალასთან. მაკარტი იმდენად სერიოზული ავტორია, რომ მას ხშირად ასახელებენ სხვა შორის სწორედ ფილიპ როთთან და პოლ ოსტერთან და ერთ-ერთ სხვა მწერალთან ერთად ასახელებენ თანამედროვეების უდიდეს მწერლად და ხშირია, რამდენადაც ეს რამდენად გამოჟონა, ასე ვთქვათ, შვედური წყაროებიდან, ხშირია მისი ნომინირება ნობელის პრემიაზე და ჩვენიერ დღეს არ გამოირიცხება, რომ სწორედ იგი იქნება შემდეგი ამერიკელი, რომელიც აიღებს ნობელის პრემიას. თუმცა, როგორც იცით, მას შემდეგ, რაც მომღერალმა და ბარდმა, დიდმა ამერიკელმა მომღერალმა და ბარდმა
Robert Zimmerman-მა წაიღო, ასე ვთქვათ, ნობელის პრემია, ბობ დილანზე არის საუბარი. ამის შემდეგ ამერიკულ მწერლობას, ასე ვთქვათ, რაღაცა დრო ჭირდება იმისთვის, რომ დაიმსახუროს ახალი პრემია, ასე რომ ბობ დილანმა რამდენიმე წლით ჩაუგდო ეს შანსი ამერიკელ მწერლებს. ძალიან საინტერესო არის ფოლკნერის ის რომანები, რომელიც გახდა პულიცერის პრემიის ღირსი. განსაკუთრებით მე შევჭირდებოდი ბოლო რომანზე, რომელიც ახლა დიდ ფოლკნერთან და მის დიდ შემოქმედებასთან შედარებით შესაძლოა ისეთი არ არის ეს მაინც, ასე ვთქვათ, ბოლო წლების ფოლკნერი არის, რომელმაც დაამთავრა თავისი ტრილოგია და მას სურდა იოკნა პატოფას ციკლი დაემთავრებინა რაღაცა ოქროს ნაწარმოებით, როგორც მან უწოდა, და ამ ოქროს ნაწარმოების ადგილი დაიკავა რომანმა, პიკარესკულმა რომანმა, სათავგადასავლო რომანმა, ფოლკნერისთვის უჩვეულო ფორმაში დაწერილმა წიგნმა, რომელსაც ჰქვია გამტაცებლები. აქ ლაპარაკია იმაზე, რომ გაიტაცებენ ერთადერთ და პირველ მანქანას, რომელიც იოკნა პატოფაში გამოჩნდა. მერე ეს მანქანა გადაიცვლება ცხენში, მერე არის ცხენები შეჯიბრი. ეს არის შესანიშნავი რომანი და ფოლკნერის რომ არ იყოს, ნებისმიერი სხვა ამერიკელი მწერლისა რომ იყოს, ის იქნებოდა საუკეთესოთა შორის საუკეთესო. უბრალოდ ფოლკნერის შემთხვევაში, იგი ფოლკნერის შემოქმედებაში არ არის ალბათ ყველაზე უფრო მაღალი დონის რომანი, მიუხედავად ამისა, მან სრულიად სამართლიანად წაიღო ეს პრემია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ შეამჩნია პულიცერის კომისიამ თავის დროზე ისეთი დიდი წიგნი ამერიკული ლიტერატურისა, როგორიც არის ნუმოკლავ ჯაფარას. ნუმოკლავ ჯაფარას, ჩემი აზრით, არის ამერიკული ლიტერატურის ერთ-ერთი და საერთოდ მსოფლიო ლიტერატურის ერთ-ერთი ყველაზე უფრო მთავარი წიგნი, ვინაიდან აქ ის პრობლემები, რომელიც არის საერთოდ ამერიკულ საზოგადოებაში, მათ შორის რასისტული და რასული პრობლემები, მაგრამ ამავე დროს სამხრეთისა და ჩრდილოეთის დამოკიდებულების პრობლემები, ამავე დროს ამერიკული იურიდიული ენთუზიაზმის პრობლემა, იმიტომ ამ წიგნის შემდეგ უამრავი ამერიკელი ახალგაზრდა წავიდა და მიადგა უნივერსიტეტებს და ისწავლეს იურისპრუდენცია, იმიტომ რომ უნდოდა დამსგავსებოდნენ იმ შესანიშნავ პერსონაჟს, რომელიც გამოგვიყვანა ჰარპერლიმ, რომლის პორტრეტი მან სხვა შორის მამამისის საკუთარი მამისგან დახატა. ეს წიგნი აღმოჩნდა მთელი თაობის წიგნი და არ არის უცნაური არ არის, რომ ჰარპერლის შემდეგ დიდხანს არაფერი არ დაუწერია და მხოლოდ აი სიცოცხლის ბოლოს მეორე წიგნის გამოქვეყნება მოახერხა, რომელიც არ არის ცუდი წიგნი, მაგრამ არათუ პულიცერის პრემიას, არამედ პირველი წიგნის დონესაც, რა თქმა უნდა, იგი ვერ უსწორდება. მიუხედავად ამისა, ის მაინც საინტერესოა, როგორც ძალიან დიდი მწერლის ნაწარმოები. რაც შეეხება ნუმოკლავ ჯაფარას, იმდენად პოპულარული გახდა, რომ პულიცერის პრემიამ უბრალოდ გამოიცნო, რომ ამ ბესტსელერში უპირველეს ყოვლისა არის გაცილებით უფრო ღრმა შინაარსი ჩადებული, ვიდრე შეიძლება ერთი შტაბი შეიძლება იყოს ასეთ, რომ რაღაც ბესტსელერი არ, ხალხის ფართო მასები კითხულობენ, ამიტომ შეიძლება მსუბუქი წიგნი იყოს და შეიძლება პრემიას არ ემსახურებოდეს. აქ პირიქით იყო და ეს ნამდვილად სამადლობელი არის. ჩვენ ვიცით, როგორ განიცდიდნენ ამერიკელი მწერლები, სხვები, რომელსაც არ მიუღიათ ეს პრემია, მაგალითად მე წამიკითხავს, რომ ყველაზე ხშირად ნომინირებულ ავტორებს შორის არის ჯოის კეროლ ოუტსი, რომელსაც ძალიან უნდოდა პულიცერის პრემია, მაგრამ ვერასოდეს ვერ მიიღო, ვინაიდან კომისია, მიუხედავად იმისა, რომ სამეულში გადიოდა ხოლმე, მერე არ ანიჭებდა ამ პრემიას. ხო, ტექნიკა აქ მინიჭების ასეთია, რომ პირველადი ეგრეთ წოდებული short list-ი არის მართლა ძალიან short-ი, ანუ მოკლე. თუმცა მოკლე სია იქნება სავარაუდო ავტორებისა, როგორც წესი ესაა სამი ნაწარმოები. ნუ ყოფილა შემთხვევა ოთხი რო ყოფილა. ისეთიც იყო ერთი შემთხვევა, როცა ხუთი იყო, მაგრამ ეს არის ძალიან იშვიათი. ძირითადი წესი, აი ბოლო წლებში ეს უკვე ძალიან ყარათ არის დამკვიდრებული, კომისია პირველად შეარჩევს სამს და შემდეგ ჟიური და ძმუნათა საბჭო ამ სამიდან ირჩევს ერთს და სხვა შორის ჟიურიმ შეიძლება თქვას ერთი და საბჭომ თქვას მეორე. საბოლოო სიტყვას მაინც ამბობს კოლუმბიის უნივერსიტეტის
მძრუნველთა საბჭო. მიუხედავად იმისა, მე არ გამიგია კონფლიქტი კომისიასა და საბჭოს შორის, მაგრამ ყოფილა კონფლიქტი დამთვლელ კომისიასა და სხვებს შორის, სხვა შორის დიდი ხანი არ არის, მაგრამ 2011 წლიდან მიიღება მხოლოდ ელექტრონული ფორმით და ამავე დროს გაჩნდა პრემია გაჩნდა სპეციალურად ელექტრონული ფორმით დაწერილი წიგნებისთვის, ეს ძირითადად ჟურნალისტიკის სფეროშია. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით ის, რაც მოხდა დიდ წერლებთან დაკავშირებით, რომლებიც ჯერ კიდევ არ იყვნენ ისე პოპულარულები და პულიცერის პრემიამ გახადა ძალიან პოპულარული. ეს უპირველეს ყოვლისა ეხება ისეთ დიდ წერილს, როგორიც არის ჯონ სტაინბეკი. სტაინბეკთან დაკავშირებით იგი ძალიან ადრე იპოვა, ასე ვთქვათ, პულიცერის კომისიამ. ჯერ კიდევ არ იყო იგი ისე პოპულარული, არ იყო ისე ცნობილი, მაგრამ დაწერა თუ არა თავისი მთავარი რომანი, რომელსაც გვიამრის ხანების მტევნე კომისიამ იგი იმ წუთაში ამჩნია. ეს არის უბწინვალესი წიგნი, რა თქმა უნდა, რომელმაც გაუძლო დროს იმდენად, რომ 20 თუ 30 წლის შემდეგ ნობელის პრემია მოუტანა იმავე ჯონ სტაინბეკს, რომელიც ასევე ძალიან ხშირად იყო ხოლმე ნობელის პრემიაზე ნომინირებული, როგორც ახლა გეტყვება. საქმე ეს არის, რომ ნობელის კომიტეტი პულიცერის კომიტეტისგან განსხვავებით საკმაოდ დახურულია. პულიცერის კომიტეტი ჩვენ ყველაფერი ვიცით, რომელი ნაწარმოებები იყო ნომინირებული, რომელმა რამდენი ხმა მიიღო, რატო გაიმარჯვა და ასე შემდეგ. თან არის გამოცხადება არის, მაგრამ ოფიციალური მიღება და რამე ფრაკებით და სიტყვების თქმა და ასეთი რამეები არ ხდება ხოლმე. ანუ ძალიან ამერიკული პრემიაა, ძალიან პრაქტიკული და პრაგმატული არის, პრესტიჟი არის და ხალხი არ ჩაყავთ ხოლმე და როგორც წესი, როცა ვიღასას მიენიჭებდნენ, ბოლოს ის იგი ვიეტნამური წარმომავლობის ავტორმა მიიღო და ირმან ესე იგი სახლში იყო და შორტებით იყო, როცა პრემიერს მიანიჭეს გაიგო და იმ წუთას მიუვარდნენ ჟურნალისტები და მისცა ინტერვიუ. ჩვეულებრივ ეს ძალიან არ გავს იმ ვითარებას, რა ვითარებაშიც გაიცემა კონკურის პრემია, მითუმეტეს არ გავს იმ ფანფარონულ და ძალიან ამაღლებულ განწყობას, რომელთაც ბუკერის პრემია გაიცემა და ეს ფრაკებიან და მეფის მონაწილეობით ძალიან მაღალი დონის მიღებას არ გავს, როგორც ნობელის პრემია გაიცემა ხოლმე. ძალიან საინტერესო პრემია არის იმ თვალსაზრისითაც, რომ ბევრი ადამიანი, ვისაც ეს პრემია აქვს მიღებული, ძალიან სერიოზულად ამაყობდა სწორედ ამ შეცანიშნავი მიღწევით, რომელიც ჰქონდა ლიტერატურაში. მე არ გამიგია, რომ ფოლკნერი ამაყობდა, მაგრამ ვიცით, რომ ჰემინგუეი განსაკუთრებით სწორედ ამ პრემიით ამაყობდა. ეს არ ამაყობდა თითქმის იმავე წლებში მიღებული ნობელის პრემიით და სხვა ჩვენ ნობელის პრემიის მისაღებად არც კი ჩასულა. მის მაგვრად სიტყვა და საკმაოდ მოკლე და საკმაოდ უნიათო და საკმაოდ არაენერგიული სიტყვა თქვა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა შვედეთში. რაც შეეხება პულიცერის პრემიას, პულიცერის პრემიამ იგი ძალიან გაახარა. როგორც ჩანს, შინაური მღვდელს შენდობა არ აქვს. ეს ფოლკნერმაც და ჰემინგუეიმაც შეცანიშნავად იცოდნენ და ამიტომ მათთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. სერია, მთელი სერია ბაჭიაზე, რომელიც დაწერა აბდაიკმა, ორგზის დაჯილდოვდა პულიცერის პრემიით და ეს ძალიან საინტერესო ამბავი იყო, იმიტომ რომ თავის დროზე მოგეხსენებათ, აბდაიკი იყო ჰარვარდის უნივერსიტეტის კურსდამთავრებული, ძალიან გამორჩეული და ბრწყინვალე სტუდენტი იყო და ჯერ კიდე ჰარვარდში ყოფნის დროს მან ის თანამშრომლობდა და რედაქტორობდა სპეციალურ ჟურნალს, რომელსაც ერქვა ჰარვარდის პასკვილიანტი. აი მაშინ დაებადა მას ბაჭის სერიალი, მთელი სერიალი დაებადა თავში და დაწერა ამერიკული ლიტერატურისთვის ძალიან გამორჩეული წიგნები, რომელსაც სოფლიოში უზარმაზარი რეზონანსი ჰქონდა, განსაკუთრებით ეს ეხება კენტავს, მაგრამ ასევე ბაჭიას სერიებს, როგორცა ბაჭია გამდიდა, ბაჭია გაიქცა, გაიქეცი ბაჭია, ბაჭია დამშვიდდა და ასე შემდეგ. აქედან ორი არის პულიცერის პრემიით დაჯილდოებული და ამან სერიოზული ძალიან ისეთი მწერალი იყო, მოგეხსენებათ, თითქმის წელიწადში ერთ წიგნს წერდა ხოლმე, ასეთი ნაყოფიერი მწერალი, ძალიან იშვიათია. 25 რომანი
დაწერა და კიდე სხვა 53 წიგნი წერი ესეები სხვა და სხვა, მაგრამ აი ხედავთ მისი ნაყოფიერება არ იქნა და არ დაიკარგა და მან მიიღო, ორჯერ მიიღო პულიცერის პრემია. პულიცერის პრემია ვინაიდან იმ კონტექსტშია, რომ წერილების გარდა მას იღებენ ასევე კომპოზიტორები და მას იღებენ დრამატურგები, ვთქვათ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია იმ ნაწილსაც გადავხედოთ, იმიტომ რომ დრამატურგია რა თქმა უნდა ლიტერატურის დარგია და შეიძლება ვთქვათ, რომ პულიცერის პრემიას არ გამოეპარა მაგალითად ამერიკული დრამატურგიის ისეთი დიდი შედევრი, როგორიც არის ტრამვაის სურვილი. ეს შესანიშნავი ნაწარმოები დადგმულიც კი არისო ჯერ, როცა პულიცერის პრემია მიიღო და მერე იცით დადგმულია მსოფლიოს თითქმის ყველა სცენაზე, მათ შორის თბილისის რამდენიმე თეატრმა დადგა და შესანიშნავი იყო. ასევე აღინიშნა კამინგსის, სტივენსონის, რობერტ ფროსტის პოეზია, მათაც აქვთ მიღებული ეს პრემიები, ოღონდ პოეზიის დარგში. მაგრამ ყველაზე პრესტიჟულად მაინც მუდმივად ითვლებოდა პროზაული ნაწარმოები, შეიძლება მოთხრობაც იყოს, ძირითადად ეს რომანებია. და ამ პრესტიჟულობას განსაკუთრებით აძლიერებდა ის მომენტი, რომ სამოქალაქო პოზიცია ყოველთვის იყო გათვალისწინებული ავტორებისა. ამაზე პირდაპირი საუბარი არასოდეს არ ყოფილა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო სამოქალაქო პოზიციის გათვალისწინება ამათვის, ყოველ შემთხვევაში ამ კომისიისთვის. თუ გადავხედავთ ხალხს, რომელმაც მიიღო პულიცერის პრემია, დავინახავთ, რომ ეს ცოტა ოდნავ მარჯვენა პრემია პოლიტიკური თვალსაზრისით, აი ესეთი ზომიერი კონსერვატიზმი, რომელიც ახასიათებდა ფოლკნერს, რომელიც ახასიათებდა აბდაიკს, რომელიც საკმაოდ კარგად ახასიათებდა, ასე ვთქვათ, მდიდრების არც ისე მოყვარულ, მაგრამ ძალიან სერიოზულ, ასე ვთქვათ, კონსერვატორობისკენ გადახდილ ჰემინგუეის, რომელიც ძალიან სერიოზულად ახასიათებდა რობერტ პენ უორენს და კიდე ბევრ სხვა მწერალს, ვინც სწორედ ეს პრემია მიიღო. ხანდახან იყო ლაპარაკი, რომ ეს რესპუბლიკური პარტიის პრემია ეს არ არის მართალი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაშინ, ასე ვთქვათ, როდს არ მისცემდნენ არავითარ შემთხვევაში, ეს უკვე ცდება, ასე ვთქვათ, ლიტერატურის სფეროს, მაგრამ ეს ყოველთვის ძალიან საინტერესოა. ზოგიერთი ისეთი მწერალი, რომლის სიდიდე არანაირს არ იწვევს, მაგრამ არის ძალიან სპეციფიკური, მაგალითად კერუაკი, მაგალითად ბეროუზი, მაგალითად ბუკოვსკი, პოეტები და ჰერდინგეტი და სხვები, არასოდეს არ ყოფილან წარდგენილი ამ პრემიაზე, ვერასოდეს ვერ მოხვდნენ შორტლისტში და ვერც, ასე ვთქვათ, გამარჯვებულები ვერ აღმოჩნდნენ. ეს გასაგებია, იმიტომ რომ არის რაღაცა დაუწერელი წესი, რომელიც პულიცერის პრემიის შემთხვევაში მაინც რაღაცა წესრიგს ამყარებს იმ თვალსაზრისით, რომ ეს საკმაოდ თავაზიანი თუ არა მოწესრიგებული ტექსტები მაინც უნდა იყოს, სადაც ეგრეთ წოდებული ბინძური რეალიზმის ან თუნდაც ნარკომანიის ქებადიდების ან ლსდ ტექნოლოგიების მიღება და ასე ვთქვათ გათავისება არ არის გათვალისწინებული. სწორედ ამიტომ ფიქრობ მე, რომ ეს უფრო ოდნავ მემარჯვენე პრემია ვიდრე ამერიკის შეერთებული შტატები. მოკლედ რომ ვთქვათ, გარკვეული გაგებით ერთმანეთს არ უპირისპირდება, მაგრამ განსხვავდება ერთმანეთისაგან ჰოლივუდის, ოსკარის და ასე ვთქვათ პულიცერის პოზიციები, თუმცა ძალიან ხშირ შემთხვევაში პულიცერის პრემიის ლაურეატი წიგნები ფილმებად რო იქცევიან, მერე ოსკარს იღებენ ხოლმე. ეს განსაკუთრებით კარგად გამოვლინდა ბოლო ხანებში, როდესაც ჩემს მიერ დასახელებული კორმაკ მაკარტის შესანიშნავი წიგნი გაკეთდა, იმის წიგნისგან გაკეთდა ფილმი, ერთი წიგნი სკან, რომელსაც გვია გზა გაკეთდა ძალიან სერიოზული ფილმი, ეს 2007 წელს და აიღე 2016-ში წიგნისგან მოხუცების ადგილი აქ არ არის გაკეთდა ფილმი, რომელმაც ოსკარი მოიგო, ანუ მოიგო მთავარი ოსკარი საუკეთესო ფილმისთვის. და ასევე მოხდა, როდესაც ნუ მოკლავ ჯაფარას,
ამ შესანიშნავმა ციგმა, როდესაც იგი იქცა ფილმად და ამ ფილმში მთავარი როლი შეასრულა გრეგორი პეკმა, რომელიც გახდა ჰარპერ ლის ერთადერთი საყვარელი მეგობარი თავისი მთავარი მეგობრის ტრუმენ კაპოტეს გარდა, ისიც ოსკარით აღინიშნა. მე არა ვარ დაწუნებული, რომ ეს ყველაზე უფრო კარგი ფილმია, სადაც კი როლი შეუსრულებია ამ მსახიობს, მაგრამ მაინც ჰარპერ ლის დიდი რომანი ფილმად იქცა და ის მაინც წავიდა, ასე ვთქვათ, მაინც დაიმსახურა საყოველთაო ყურადღება. შესაბამისად, რომ ვთქვათ ამ პრემიაზე, რომ შევაჯამოთ, ასე ვთქვათ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ მადლობელი უნდა ვიყოთ იმ კაცისა, რომელმაც პრესა აქცია ხალხის პრესად. პრესა ჩვეულებრივ ატარებდა ადრე, ასე ვთქვათ, ჯიბესკელი ხალხის ინტერესებს და აი, როდესაც მოვიდა ეს პატიოსანი პულიცერი, ეს ძალიან საინტერესო კაცი, მან უფრო მასობრივი და სახალხო გაზეთების გამოშვება დაიწყო და ხედავთ, მისმა პრემიამ ბოლოს და ბოლოს ასეთი მაღალი მნიშვნელობა შეიძინა, რომ ისეთი პატიოსანი და დიდი ამერიკელი მწერლები, დიდი სახელები, როგორც არის ფოლკნერი, როგორც არის ჰემინგუეი, როგორც არის უორენი და სხვები, მოუყარა ამათ თავი და გახდა ამერიკის შეერთებული შტატების კულტურის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სიმბოლო.